გამარჯობათ ხალხო. მე ჯერ რაზე ჩართე ის უნდა ამეღო. ერთი წუთით იყავით აქ. დედა, დაიჭირე ცოტა ხანი. ესაუბრე. როგორ ახართ? როგორ ხართ, როგორ გიკითხოთ, რა ხდება თქვენც კი კარგი და ახალი. უიმე, კამერას ხელი ჩავკიდე. ფეჩი დავანთე ეხლა ქალაქში ვიყავით და ეხლა მოვედით ამ წუთში. ქალაქი არ არის ლილო, აბა რა არის? ვიდეო მაქვს გადაღებული და აგიტვირთავთ მერე იმასაც. მომეცი? ერთი წუთით. ადროვეთ ცოტა ხნით. ჩემი გიორგი. ვინ გაქ? აი ბიჭო. ვინ ქარ? ესენი? ესენი კი არა. აბა, აი ივანკას. მერე იმასაც გაჩვენებთ რომ მოგვივა. დაგაყენოთ ერთი წუთით. ხო. ხალხო მოხშირე ჭამ. რაღაცები ვიყიდეთ. საწყარი ჩემი სიძე იყო, შიმშილს რო გეეხე თქო, შენი თავი არ გეტყო და მოდი ჭამე არც ეჯაღებოდა ქალაქში ჭამე. ვა, ნახე რა მაგარი სვეტსკურის გიყიდე, პეპერა ხატია, ვერ უყურე. ხალხო, კიდევ მადლობას ვუხდი. დიდ მადლობას ვუხდი ძალიან. ეხლა დღეს ვიყავი, ფულიც გამოვიტანეთ. ავიღეთ. ბებია ჩემმა განვადებაც გააკეთა, დივანი გამოიტანა. მერე გაჩვენებთ იმას, მერე იმას ვიზამ მაგას. აი ეს უყიდე ბებია ჩემს. კალოშები. ისე არ წამოვედი ხო ხედავთ ხალხო რაღაცა რო არ ვიყიდე. მე ისე როგორ წავალ ან ბაზარში ან ბაზრობაზე ან სადმე რო რაღაცა არ გამოვიყოლო. მე რო დაანთე ფეჩი დედი. დავანთე, აბა. დავანთე. გეტრევი. სათვალე. მომიტანე. სათვალე, დედა. მომიტანე ფოტო. ისინიც მომეცი. რა, დედა? აი ისინი, რა ქვია. გველები? ხო. გეტრევი. ექვსი წვილის. ექვს, სამი ცალი ხუთი ლარი ღირდა ეს. ესენი ღირდა 12. შეიძლება ჩაიცვა და იარო მშვიდობაში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ჩემო თბილო გოგო, გაიხარე, გამრავლდი, გაბედნიერდი. ღმერთმა იმდენი მოგცეს, იმდენი, რომ დაგაძახებიოს, რომ აღარ მინდაო, მაგრამ უნდა გქონდეს. ისეთი გულის გოგო ხარ შენ, გაიხარე და გამრავლდი და გაბედნიერდი. სათვალე უყიდე დედაჩემს კიდე. აუ, რა ხელაზე აჩვენებს. იცი რა მაგარია გიო, რა კარგად აჩვენებს. აი, შენ არა. თავ რო დაგეხვევა. აუ, შენი თავ რო დაგეხვევა, დე. როგორ აჩვენებს, ე? კარგია. ჰა? აუ, რა მაგრა აჩვენებს. სვეტსკურა. ხალხო, რაღაცა მინდოდა თქვა თქვენთვის. ხო. ისინი ვიყიდეთ, რა ქვია, გველები. ეგ მოიცალე ესეთი. სუმკა. სუმკას არ ესეთი. ამას საყვარელი სახე აქვს. რაღაცა ის არის აქ, გველი ვნახეთ, სათამაშო იყო. აუ, როგორ იყო მიმსგავსებული ნამდვილთან. ჩემ სათვალე ეს კაი ხარისხის სათვალეა. ის რა იყო? მერე გამოვიარეთ. ლილოში თუ ხართ ნამყოფები. შესასვლელში რო ისინი იყიდება, რა ქვია. ტკბილეული და რაღაცეები. ამას ბოლოს გაჩვენებთ, ეს ფარდა განათება. ბოლოს გაჩვენებთ. ეს ვიყიდეთ. დედა კალოშები ჩაიცვი და თბილად და ეს გეტრებიც ჩაიცვი. ნუ მე ერთი რკუნი გეტყვი. რომელები მოგვცე, რომელები? შენ რომ კორჟიკები ვიყიდეთ, 1 2 3 4 5 ცალი. კორჟიკები, იმიტომ რომ მიყვარს. ესენი გავუკეთე. ესეც მიყვარს სხვათა შორის ეს ისინი სოკოები როა. მე დაიხე ის მგონი არ წუთად მე რაღაცა. ქადები. ესე ვიყიდეთ. ბამბუკები რო იყო ხოლმე ადრე, ხო გახსოვთ? გრძელები იყო, ეხლა დაუპატარავებია. დაპატარავებულია. აი რა ვიყიდეთ, მოვაყოლე ხალხო თქვენ რო გიყვართ. ბარემ იმის მუკბანგიც ხო არ გადავიღოთ ამასთან ერთად. ხო, ბებომ ცალკე ჭამოს, ბებო არ ხო და ბებია ჩემი შაურმას არ ჭამს. შაურმაც ვიყიდეთ ხალხო. სადე? გეტყვი. ორი შაურმა. აუ ამ ფენოვანს რა კარგი სუნია აქ. აი მე რა ვიწროები ყოფილა. ჰა? არ არის ვიწრო, გაიწელება. აუ რა კარგი სუნია აქ. ეს არის მე როგორ რბილებია? სამი ცალი წამოიღე ესა? ხაჭაპური. ოთხი. ოთხი. 16 ლარი გადავ. და ხაჭაპურები. და პური ვიყიდეთ კიდევ. პური. რო დღეს აღარ დამჭირდეს ჩასვლა. კიდე რა ვიყიდეთ? ო, ესენი ვიყიდეთ. უყიდე დედაჩემს კიდევ. რა ქვია? თმის საკეთები. თმის ისა, ასაწევები. ახლა არ გაუტეხო, თორე მე დამაბრალებს მერე. <laughs> და ისეთი. ბიჭები მაქვს. რა? რა უშავს? რა უშავს? ისინი ჩაიტენე რა გვებამბები და დიდები. და ხალხო ვიყიდეთ ფარ და განათება. ფარ და ნატურა. სამი სამზეა. ფარდაზე მინდა გავუკეთო, იმიტომ რომ ის არის რა ქვია. რა ვიცი, სამი სამზე წესით დიდი არ უნდა იყოს. ძალიან დიდი. ა? ფარდაზე. რა ფერი ვიყიდეთ ისა? დიდები მაქვს დედა შეთ. შევუერთე. რა გაქვს დიდები? ხალხო, მოდით სადმე შევაერთე. და გაჩვენეთ. აი შევუერთე. აი. სადა? აი. მოტრიალდეთ. აუ რა ლამაზია დედა. დე ნახეთ ხალხო. და ეხლა ის რო გაიშლება და ფარდაზე რო ჩამოეკედება უკეთესი იქნება. დედა დღეს ფარდებზე უნდა წახვიდე? უნდა წავიდე. უნდა აი ესე შეგვიძლია გავაკეთოთ დედა. ხო. მოდი მორიდი ვჭამოთ რა. ოღონდ თვალებს მიჭრელებს ხოლმე ხალხო ესენი. ჰა? ექე. აი მე რა კარგად ამა. დედა რა კარგად ამა. დედა დავიხატე. ნუ არ დაიხატე, ფეხები აღარ გეტკინება. ვაიმე რა კოხტეებია. არა რა მე მაგარი ვარ რა. ძალიან მაგარი ვარ რა. რა შემიხორცდა ეს ჩანთა და კურტკა რა არის? დედი, აჰა ეს სად უნდა ისეც გაიყოლე. ჩანთა და კურტკა შემიხორცდა. ეხლა აღარ გაიხდი ზაღეებს. არა, მე რა ბოლი გამოვიდა. შევხორცდება. ვაიმე რა მაგრა ბოლავს. აბა ბა ბა ბა. რა ბოლავს რა არის? გასაბერტყია ხო? არ უნდა დაგვერთო დედა. აი. არა უშავს ხო წავალ და მერე ჩამოვალ. იმას ვხინე, ცოტა იმას ვხინე და დავრეტავ. მაღლა გაუ. აი მე თე ხალხო თავი მტკევა. არ უკეთდება? ნუ უკეთდება, ის არ უკეთდება. ქალაქში რო გავდივარ, თავის ტკივილი მხეთქავს. თუ ვინმე კარგად გიყურებს, კარგად იყოს. თუ ვინმე გლახად გიყურებს, თქვა. და თქვა? ძაღლის იქ. მაგით თვალები. აა, დავაბოლაო? ძაღლის იქ. ჭამოთ ახლა დიახ. ჭამოთ დედა. მიწე ცოტა გიო. თეფში გამოიყედა დედა. ლიბრაში იყიდე და მთელი ის მოატარე. ლიბრაში ვიყიდეთ ერთ დილის. დილას და მთელი ის მოვატარეთ, რა ქვია. მე რა იცი? კარგია. მიწე. ცოტა მაგას. მოდი ეგ თეფშზე დავდე. ეხლა მივირთოთ შაურმა. ერთი მე. მე არა. ერთი შენ დედა გამომართვი თან თბილია. ეს იქით. თქვენც ჩვენთან ერთად თუ მიირთმევთ ხალხო, გემრიელად მიირთვით. აქედან რო არა მოვიღო რა უშავს? ნუ მოიღე რა უშავს. ნეტა ეგ ბინაკი მომაწოდე ჩავწერო. პარკი ქვია. ეს საკეთო პარკი. აი პარკი. რავი ადრე არა ჭამდა ამას და. კი, ხო, რა გლახავია. გემრიელია. მივირთვით. ერთი ის მომიცდით. არა, გლახად მომივიდა დადევა ბოდიში. ეგრე არ მინდოდა. აი ეს შეწყდა. ჟავია. ნეტა ეს აპეტე. ვიცი სასაფე. ჩავი მაშინ ჩავყარ, ჩავატარ რამდენი. საფეთქებია. აქ რა არის. შევქალო ახლებია. ო მაგრამ რაღაცა ჩავ. რა არის ერთი ბეწვა რა არის ესა? მან რა კარგი კალოშები მიყიდა გა. ახლა იძახებ მთელი სამი წელი. ეხლა მთელი მას მოადებს რა ქვია. ხალხს. გიორგიმ კალოშები მიყიდა. ახლა თავისებსას იმათაც ეყრის. ხო. კალოშები მიყიდა გიორგი. ნუ დაყვაყუოთ. მაგის გემო აქვს გადასული ამას. რანაირად მაგაში კი არ იყო. ნუ კაი, მოგვიყვება მერე ერთად რატო ჩადევი? რატო კაია? ისე მშივა მთლიან შევჭამ მგონი მე. აუ ხალხო ისე მომშივდა. დილით საჭმელს არ ვჭამ ხოლმე სამუშაოზეც რომ მივდივარ, სამსახურშიც რომ მივდივარ. და ქალაქში რომ მივდივარ, საერთოდ საჭმლის ჭამა არ მიყვარს. და ქალაქსაც ისე მოვივლი, რომ საჭმელს არ შევჭამ იქ. ამათ არ უნდა გაყვეყე არსად. მოკლა რეჟიმში. საწვარი მოდელს იყენებს. ხაჭაპურის ძლივს ვაყიდიეთ და არ მინდა. არ მინდა, არ მინდაო, გაიძახო და ხაჭაპურზეც და მოკლავენ შიე. თუნთი. არ გამოიწმინდე. უკვე გვაქვს ეს. დავრეცხო მოვალ. საღამოზე კიდე ვიდეო გვაქვს გადასაღები. ჩურჩხელა. ჩურჩხელის ამოვლება. იპოვეთ ისინი, ისა რა ქვია, ჯოხი. არა ბოლოს. აგრე იცის პირველად და მერე გაჩერდება. ჰალე დავ მოიწმინდე დედი. გიორგი ღიმდა განანები ხორი. რომ მოიყვარე შე კაცო. რა გავაკეთო დედა? მოგეწონა? რა არის ახლა ეს შაურმა? 10 ლარი. 10 ლარიანია. 8 ღირდა და 10 ლარი გამხდარა. ეს რა არის? ოთხი. 16 არ დაგაიხსნა. 16 როგორ გადაიხადე 10 არ მოკლე. იცი? არა 26. კეჩუპი, მე ჩემი ყველასთან მაიონეზი, ის იმაში შედის, რა ქვია ხორცი, კიტრი. კონტაქტში. უცხოსთან, არა უცხოსთან. ია. ტაქსის მძღოლებს ისე ესაუბრება, რომ რა ვიცი. ის უხუტა გერონტიძესთან რო ვიყავით ხო ჩვენ, ეგენი ბავშვებიც იყვნენ და ვთამაშობდით დილა ყველა. კი წეღანოს ვიძახი ის დილა ხო. მოიცა ის ბუხუტა იყო დილას რო წაგვიყვანა? ვაიმე ბებო? ხო ბებო. ჭამ? შეჭამ. ჰა. აღარ გინდა? არა. რა ვიცი მთლიან შევჭამო და. არა მეც ვერ შეჭამ მაგას. არ მგონი შეეშალა მაგას წიტაკია. მგონი წარე არის ხო? არ შეეშალებოდა არა. არა ძალიან მწარე არ არის, მაგრამ უგემრიელესი შაურმაა. მართლა კაია. როცა გშივა მართლა ყველაფერი კაია და რო არ გშივებს არ. სულ რომ ამშიოდეს და ვეცემოდი მაგას მაინც არ შევჭამ. ხო ხედავ იქალმა როგორ იყიდა იქა და დაჯდა და შაურმა კი არა, რო გშივა, შაურმა კი არა, წაურმაც კარგი იქნება სიმართლე რო გითხრა. წაურმა რა ხო? რო გშივა შეიძლება ბალახიც შეჭამო. რა ბალახი ძალიან მაგრა მომშივდა. სხვათა შორის ეს ძალიან უზრდელი საჭმელი კი არის. რა გიო? მ? კვირიკე ისე ჭამს ერთ გამსარებელს მოიცხებს. არაფერს არ მოიცხებს. მაგარი ჭამა. არც არაფერი ჩამოუვარდება. ხო, მაგარი. უნდა მივებაროთ ჭამაში. კაი ჭამა იცის კოხტა. ხო. ნუ რო გავედი პირველ რიგში შაურმას ვიყიდი არ დამავიწყდეს რა თქო. ისე რამდენი ყველი აქვს ჩადებული ჰა? მ? თავისუფლებია გადაუყარში. რას გავდა? ბევრი ყველი აქვს. ზოგი მაშინ რო იყიდი კიდე ყველს საერთოდ არ ადებ ნორმალურად. ფეხი ისე მტკივა რომ რა ვიცი. რო საიდან აქვს მტკივა? სახლს არ იტკივა შენ. ნეფსი გინდა შენ, ნეფსი. რატო არ იყიდი? ამიტომ ნემსი კაცო, ნემსი მიშინიან ეს. ნემსი სხვათა შორის მე უნდა გავიკეთო. ისი წილი რომ მტკივა. მოიტმე დედებინი. მე რა დებილური ისინია ესენი რა. რა დებილური ხელსახოცებია რა არის. კარგი გიო იქ გამოიღე ხელსახოცები არის ჩვენთან. მიდი. მოუჩი აღარ მინდა. სხვა თეფში აიღე. შენ მაგ შემჭმელი არა ხარ. რა უნდა ვჭამო აღარ მინდა არა. ხაჭაპური. მ? ან ესა. დავტიო. კორჟიკ მორჟიკ. არ ხაჭაპურს მერე შევჭამ არ მინდა ჯერ. არ მინდა ხარ. მოიღე. რა? ეხლა. მ. სად კიდე? აქ კიდე აუ როდის აღვიდგენ ახლა იმას რა ქვია? ვაი ვაი. მოდი რა მომხარე თორე ისინი ვერ მხარ წესიერა. აი ამაში ეცა მოვალა. მოვალა. სად არიან? სახლში არიან, მაგრამ ვერ ერთი ვერ ამხანს კარგად. აი აქ არის. იცოდე. რა გემრიელად ჭამე? აი იმან და ძალიან მშიოდა ეტყობა. კიდე. ისეთი კაი ის მიყიდა ხა თუ. რა? კამული. ხო. ე. მოდი გამოვხდი. მტკივა. რა გაგია რა? წამალ დალიე დოლარენი დედა. რაღაცა ის მოუდა რა ხა თუ მე. ან დოლარენი დალია, ან ნუროფენი დალია. მაზი. მე არა იყო. ან ნუროფენი დალია, ან დოლარენი, ან კიდე ნების გიყიდი და გაიკეთე. მე უნდა გავიკეთო. ხო, ერთი შენ გაიკეთე, ერთი გიორგი, მიქნება მოგეშვათ. უნდა გავიკეთო, იმიტომ რომ წელი მტკივა. ოი და აღარა გაქვს იქ? აღარ არის. გიო, წყალი მოეცი რა ბებოს. გიო, მიდი რა. გაგიცავ და შევიდე. ესე იგი თავი მაქვს გარეჩგვინებული. რატო? აბა რა ვიცი რა. რატო რა, ქალაქში რო გავდივარ ეგრე მიშვება, მე რა ვიცი. იმ დღეს აღარ ვარგივარ ადამიანად. გამოიარე მერე კაც უნდა აქ გვყავს. ახლა მართლა მოდი არ უნდა მიულოცავ. უი, 100 წელი იცოცხლე ურა, ჯანმრთელი და ბედნიერი. მე რა ვიცი, ჩემი დაბადების დღე მავიწყდება და ყველა ბებოს არ გიყვარსო და აქ. დედა, გიო, ერთ წყვილი იმას მივცემ რა ქვია. არ გინდა ვასკებს და გეტლებს. არ გინდა მივცემ და მიეცი. ტრუსიკი მაქვს ახალი კიდე და მივცემ. არ გინდა ქარო, გარა იმიტომ გამოვადიო, რა ქვია. რა შუაშია, მე მაგაზე კი არ ვიძახი უკვე გამოყვანილი, მე ისედაც მინდოდა მოცემა. რა არის ეს მსხვილი? ესა შევჭამო. ნახევარი მიიცით ესა. არ მინდა, ნაჭამ. ხაჭაპური. არ მინდა. ერთ წყალი მომეც მაშინ. ნახევარი მიიცდე. რა გინდა, მაკრატელი გინდა? შალალელები. მე გავხსენი. მაკრატელი მოგცე? ეს გიორგის არ მოეწოდება ეს ხაჭაპური. რატო? იქითაც არ მოეწონა. და მერე იქითაც არ მოეწონა და აღარ ვიყიდი ხაჭაპურს. არ გასინჯიდე. რა არ მოეწონა? თეფში მალე. სხვა თეფში აღარ არის. რა არის ბებო? მარილი არ აქონდათ საერთოდ. რა უბედურება რა არის გიგა? არ შეჭამო გიორგი, იყოს და მერე შევჭამოთ. ჩაი ზედა. აბა, წამალი უნდა. მოვალ უნდა გავ. ყველია აქ საერთოდ ამას? როგორ არა აქვს ყველი აქვს, აბა ყველი აგრეთ რო არის, კარგია ჭამე კაცო. მოიცი უცებ შევჭამო? შეჭამე, მიიდგი, აჰა, დადი, რაც მინდა შეჭამე, რაც არ. არ სად აღარ ვიყავი, ახლა მოვედი გიორგის გავყევი. მოიარე მე ცოტა ინდა აქ. ხო? აუ ჭიკატები მინდოდა მაინც დამავიწყდა მე არ იყო, ქვევით ჩადი. ზევით არის ჭიკარტები. აუ კი მინდა. ვერ დამავიწყდა, არ ვიცი. რა გაქვს? აი, გეთრები. მერე ისა. ტრუსიკი იქითა მაქვს, აქ არა მაქვს. გავგავალ და მოვყე. მივიცეთო, ისე მეკითხება რომ მიეცი კაცო. შენ რა ხშირად უნდა გიკითხო. მე მეკითხებოდა წეღან მივცე მივცე. მიეცი. მე როდის არ როდის მიტყვი არ მიცე. აი, მე აღარ შემიძლია. ყველი არის მარილიანი. რა გამოდთა მგონა იმ გამოდჯობია. ყველს რა აქვს მარილი? არაა ცუდი. იცი რა ფერია, კრემისფერი. რა ხმა იყო? რა ვიცი. ახლა მე იქ თუ მაგაბავიდე კაცო, რა ვიცი, ნაზიმ დამირეკა. სად გადადიხარ? ნაზი, ტიჩი მოიწინე, ნაზისთან საქმე მაქვს. აა. გადმოვალ. ნეტა ნონა სახლშია? მე არ ვიცი აბა. გადავხედო. აი დაურეკე კაცო რა შენ შეგა. რანაირი ენა გაქვს? გაიწყეპები შენ. აბა მე რა ვიცი რომ მეკითხები სახლშია თუ არა, რას ხედავ? გაიწყეპები? ბოშიც აქ არის. ჩანდება. არ გამჯავისყე. დიდი ამბავი ეხლა ბავშვები არიან. არა, მაგრამ მე იმაზე ადის რა სკამებზე და მეშინია რომ გამოვარდისო. ბიჭი? არა, გოგო. აუ, როგორი თხელი ისინი აქ? ანიტა მაგარი. რა ქვია? გაწვიმდება. რა უყურთ დედა? რა გავაკეთო დედა? ჰა? შენ რო რაღაც ელოდები ზამთარში. გაწვიმდება, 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 გაწვიმდეს, აი დაადი. არ დავდნებით. მე კაია კალო რა. რა გინდა მე რასაც ჩაიცვამ ის უნდა გიყიდო შენ. კაია, ნასკებიც კაია და ისინიც. მე რა მომარდი მომერცხვა შალვაზე. კოსტა მრავალკალო შენ ყიდა ბევრი არის. ეგენი? როგორ კაიკალო მართლა თან კალო თუ არ ეხლა ამებს კი აღარ გაიხდის. მშვიდობაში. უნდა წავიდე, მე უნდა წავიდე. აღარ გავ. საღამოზე მაინც გაიხადე ხოლმე. ჰა? 12 ლარი. 12 მგონი. 12 ლარი. შინ 12 ლარია. ვერ აღარ გამოდის. არა, არა. მოდიო და. ო არა, გასაწმენდი. ცხელ გავს არა, აბა ჩვენაც დავახსნი, ახლა მოვედი. ხალხო, თუ იკითხავთ ფასებს, რაც ვიყიდეთ ყველაფერი და რაც გვაჩვენებთ. არაფრის ფასები არ ვიცი, სიმართლე რომ გითხრა. სულ გადავიხადე 17 ლარი. ამ რას ფასებს ამ ამების და იმას იმაში რა გადავიხადეთ ხო არ მახსოვს. რაში? განათებაში. 25. 25. გამოიერ მე. ხო ბიჭი უნდა ვნახო გამოვალ მე გოძებდით ან შევიდი და მეც მინდა ბიჭის ვნახო. გამოვალ ბიჭის ვნახო. შენ სა ვიცი ზუსტ არავინ არ ამხავს რა. ამეებში 17 ლარი გადავიხადეთ სულ ამეებში მგონი. არ ვიცი ზუსტად. ამაში? ამეებში ხო. არა მე საერთოდ ამაში, ამ პულში, ამეებში და იმ რას ეძახი კიდე რა არის? ეს ქადები, ესენი და პური და ესენი 17 ლარი გადა ესა კიდე. ეს კოჟიკებია. ხო, 17 ლარი გადავიხადე. აი ესენია ქადები ხო. ქალო, ვინ მოგხანდა ახლა მას ოქს? აი, გიორგი, ნახე ეს მომენტი და აი გამოჭერ. გაიგე? ხო, გეხვეწა. რა იცი რომ მაგაზე არა რო უნდა ახსენო. არა, არა, არა. არა, სახელი არ უნდა ახსენო. არა, ეს ხო, გეხვეწები, აღარ ექნები საჩხური მაქვს. ის არის გიორგი რა, რა ქენი დედა? აღარ გავხსენი რა უბედურება არის. წეღან ახსნი და გიორგი ვერ გახსნა და დადო. სოკოები ვჭამოთ. ეს რისი გემოთია? მე რა ვიცი. ფისტა ხო არ არის? აი, რა ფისტა. აბა. შოკოლადია რა აი ფისტა. ხო და ფისტა აქ გარეული ეტყობა. არა. რა ფისტა რაღა არის? არ მიყვარს. აი თეთრიანი წილი. რა არის? ნუ რა ეს ისე ის მუსიკა დაადი ამას რა. ამას მუსიკა რანაირი დავადო ის არის რა ქვია. მუსიკა იმას უნდა დავადო. ამას რა, რაღაცა ვხვები. არაფერი ეს არაფერი არაფერი ბოლომდე დაგსრულებია რა. მომეწონა ისინი ერთი კამოდები აქეთკენ რო იდგა დაინახე ეგ. ისე მომეწონა მე, მაგრამ კამოდი? ხო, კამოდი. კამოდები სად იყო? აქეთკენ. მე ვიყიდოთ კამოდი. ჯერ დივანი ხო ვიყიდოთ? დივანი მინდა. დივანი რომ მოგვივა გაჩვენებთ ხალხო. ეს კაკას დაბლები არ არის ძალიან მაღალი დივანი და აი იქ ფარი და სად ჩამოგვიდოთ დედა ისა ფარი და ისა. არ ვიცი. რა. სად ჩამო? ფარი და განათება. კარებზე მე კარებზე ვერ შემოვალ და იმიტომ. კარებია. ან აი ან აქეთკენ. მერე დივანი როგორ გვიდგას? დღეს დღეს კიდე ვაიმე ენაზე ვიკბინე. ჭამე, თუ აღარ გინდა ეგ დაანებთ აქ. მე ჭამე კიდე. გამოსვლა. ფერი მოუვიდა ძლივს. ხიელდა განანახევარი. და მანქანაში აი ზოგ ხანდახან იმას შვება, რა ქვია, გული უფრო იფინებს. ხო და წინ უნდა დაჯდეს. ეს რო შორს აუ როგორც ცუდად ხვდები ხოლმე მანქანაში ხარ. ხანდახან. ვერ წარმოიდგენ. ვერიკო წინ რო დაჯდებ აღარ გახდება უკან რო კი არ უნდა დაჯდეს, ეს წინ უნდა დაჯდეს და აღარ გახდება ცუდად გზას რო უყურებ. მე სხვათა შორის ისა მაქვს. დახურული სიგრძის შიში. და ეგრე ცუდად ვხვდები. ეგ რა მანქანა დახურული ხო არის? დახურულია, მაგრამ არის. ეს ლიფტში ვერ შევა. აბაბაბაბაბა რა ლიფტი, რის ლიფტი? მეტრო. მეტროში არ ხდება. მეტროში არ ხდება ეგ. მე რა რბილია რიგიო ესა? ახლა საცხობენ. ჩემი ბავშვობის ისა რა გემო, რა ვარ იაფი იყო ეს სკოლაში რო ყიდულობდი. ერთხელ ჩვენი მეზობელი და მე ვაჭრობდით ტანსაცმელზე ადრე ადრე. ხო და აი იმდენი არა გვქონდა რომ ერთი პერა ეს გვეყიდა რომ და კორჟიკი. მე ვუთხარი მერე გალინა მე ვუთხარ მოდი ეს ერთი ცალი ვიყიდოთ მაშინ რო ცოტა დიდები იყო გავიყოთ მე ვუთხარ და წავიქცევი. გავიყავით ერთი ცალი ისა, მაგრამ რომ ჭამდი ხო, ჩემ ოჯახსა ვფიქრობდი რომ არ შემეჭამა ისიც არ 20 თეთრი ღირდა მაშინ. ხო. რა 20 თეთრი. რა ღირდა 20? ესა. აუ. ცალი 20 თეთრი, ხო? ერთი ცალი ხო 20 თეთრი. 10 მე დავდები 10 გალინამ და ვიყიდეთ ერთი ცალი. ერთი ცალი რა არის ხარო? ორი ადამიანი რო გაიყოს თან. ეს არ ეჭირება დედი. ის მეორე ეგეთ ეს ბოთლი გადააგდეთ, ესეთი ბოთლი ხო გვაქვს მეორე. იყოს ესე. იყოს ეს ეს მას ჩაასხამ რაღაცა ჩაასხამ. ღვინოები შემოსულა იქ. რა იყო? გადევი თეფში თეფშზე და ეგ. ჩამოვალ და მე დავალაგებ რა. ცოტა მოვისუნთქო თორე. შევჭამე ყველაფერი ხალხო. ცუდია რომ მოგშივდება. ძალიან ბევრს აჭამ მერე. ეს მომეწონა. ვაიმე რა კაია? ის შავიანიც კაია. ხო, ისეთი კარგი ტანსაცმელები მაცვია რომ რა ვიცი. ვაიმე. მე მოკლე ეგ რა ქუჩაში რო ჩაიცვა რა არის? ქუჩაში უნდა ჩავიცვა საწიწილოში და რომ გადავიცვ თავი. კარგად გადაისუფლოთ. ეხლა უყურე ხალხნო, აი ამას ეს აღარ გაიხდის. დახატა რა, გაკვდება ზედ. და მაზათ იქნება. გეტრები მერე. მე კი ვფიქრობდი გეტრებს, მაგრამ კი არ დამინახია. ნეჭი შეთორმეტი. მეთქი ვიყიდოთ მეთქი ერთი წვენი. ანუ ორი სამი. მე ხუმრობთ აღიღებ ყველაფერს. რასაც არის ზოგს კი არ ეჩქარება, მისეინობს და შენ რო გეჩქარება ხო. ხო დავრგივარ, მაგრამ მაინც კი მათ აღიღებ. ხო ჩქარა დავრგივარ, მაგრამ მაინც მათ აღიღებ. ჩქარა დადის. წვილი დარბის წინ დაგვა. მე ხო რამდენი სა სადა? დიდ დღეს ვარ, პარკებს და სადაც გადაყავ. ეხლა დაყრა უნდა? შეიძლება მოგწერო, შეიძლება ხვალ და რაღაცა დაყვრა დაიწყოს და. მერე? ვერიკოს მოვწერო. ანუ მე გადგება მე კიდევ. ა საღამოზე? კი. არა, საღამოზე შეიძლება დაწვა. ახლა გოგოს მას შევარჩა უყურდავს. მე იქ ძმა წავიდი. მიდი რა აბა ნონა სახლში თუ არი. აქ მაქვს სალაპარაკო დედა. არა? ხო, გინდა აქ მომეც არის სალაპარაკო. ხო. არ იქნება ეხლა სახლში. გამომეცი დედა. კი გამომეცი. ჰადე. ჰადე დედი. გიორგი ეს კრესლო სად უნდა წავიღოთ? იქით. რა კრესლო? ეხლა ხო არ წავიღე? ხო არა კაცო. მოვიდეს. იქით. ე ჩემი კი არ დაწვევა მე მაგაზე. ქვემოთ იმაზე დაწვევა, მე ხო იცი. უძველეს რო გამოვიდა. შესანთებია, შეუნთებ ერთს არ მოეკიდა. მე თან ვაიმე. ბოლებადი და მოხსენ და აღარ გამობოლავს. ნუ ნამდვილი არა. ხალხო ვეღარ გითხარით. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. არის ხალხი. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად იყავით, მაგრად იყავით..